სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა ქრთამის მიცემის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. უწყების ინფორმაციით, საგამოძიებო მოქმედებები უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოსა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლების მიერ ჩატარდა. გამოძიების ინფორმაციით, დაკავებულმა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საქვეუწყებო დაწესებულების თანამშრომელს ინერტული მასალების უკანონოდ მოპოვებაში დახმარებისა და მფარველობის სანაცვლოდ ქრთამის სახით 10,000 ლარი შესთავაზა. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულებმა გააყალბეს უძრავი ქონების ფლობის დამადასტურებელი დოკუმენტები და მათი გამოყენებით მოტყუებით დაირეგისტრირეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 11,000 კვადრატული მეტრი და 13,000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთები. ამ ეტაპზე მოტყუებით დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები დაყადაღებულია. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184 და 372 მუხლების მეორე ნაწილებით, რაც ასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით.